მოგესალმებით ყველას, სპეციალურად მედია პორტალისთვის გოგა GGG, მე მარგო ლუჩკო, ვაკეთებ ჩემი მომდევნო ვოიაჟი, რეპორტაჟი. დღევანდელი ჩემი ვოიაჟი, რა თქმა უნდა, ეწყნება მთელ კახეთს. ეხლა ვიმყოფები ულამაზეს ყვარელში და მინდა გაჩვენო ყველაზე ლამაზი ადგილები, ყველაზე ლამაზი თბები და რა თქმა უნდა გავსინჯო ყველაზე გემრიელი ღვინო. ამიტომ ყველაფერი ეს ნახავ დღეს ჩემთან ერთად. ეხლა ვიმყოფები ყვარლის ტბაზე და ძალიან მალე ჩვენ გავიცნობთ ერთ-ერთი ძალიან ცნობილი პიროვნება, როსტომ სესიაშვილი, რომელიც მომიყევა და გვაჩვენებს ყვარელი თავისი ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგპატიჟე ყვარელში. როსტომ, ეხლა მომიყევი მე და რა თქმა უნდა ჩვენ მაყურებელს, როგორი დღე გვეყოლება ჩვენ? მოგესალმებით მარგო, ძალიან კარგია, სასიამოვნოა, რომ ჩამომძანდით, კეთილი იყოს თქვენი ფეხი ყვარელში. ყვარელი არის ძალიან ლამაზი, თავისი ღირსშესანიშნაობებით, თავისი ეკლესია მონასტრით, მეღვინეობით, მევენახეობით და ტბებით. ერთ-ერთი განსაკუთრებული და ულამაზესი ტბა არის ყვარლის ტბა. ყვარელში ჩამოსულმა ადამიანმა აუცილებლად უნდა მოინახულოს ეს მშვენიერი ბუნება და გარემო. ასევე იმ მრავალი ეკლესიების და ტაძრების შორის ერთ-ერთი არის ნეკრესის ეკლესია, რომელიც არის საკმაოდ ისტორიული დატვირთვით და აუცილებლად უნდა მოინახულო ღვინის ქარხნები. დააგემოვნო უგემრიელესი ღვინო ქინძმარაული და სხვადასხვა ჯიშის კახური ღვინოები და ერთ-ერთი გამორჩეული და ყველაზე ისტორიულად დატვირთული ასევე არის ყვარლის გვირაბი. რომელსაც აქვს თავისი დატვირთვა, თუ რატომ არის გვირაბი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დავიდეთ, ვინახულოთ, დავთვალილოთ და ადგილზე მოვყვეთ ისტორია, თუ რას როგორი დატვირთვა. მოკლედ, იყავით ჩვენთან ერთად და გვინახულეთ ყვარელი ჩვენ. ძალიან ლამაზ ადგილას ვართ და ალაზნისველი აქედან ჩანს ყველაზე კარგად. კი ბატონო, აქედან საკმაოდ კარგად არის ხელისმუზი არის ალაზნისველი, რომელიც არის ალაზნის მარცხენა სანაპირო, სადაც გაშენებული არის ძალიან ბევრი ვენახები, ეს გახლავთ ქინძმარაულის მიკროზონა, ყველასთვის კარგად ცნობილი ქინძმარაული საფერავის ჯიშის ყურძნისგან ამ ტერიტორიაზე და აი ამ ალაზნისველზე მოდის, რა თქმა უნდა, სხვადასხვა კახური ჯიშებიც არის, მაგრამ უფრო დიდი ნაწილი აი ამ ქინძმარაულის მიკროზონის გამო არის დაშენებული. არის საკმაოდ ულამაზესი, აი აქ გახლავთ გორა, რომელიც თავზე არის ასევე ისტორიული მონასტერი, სამების სახელობის მონასტერი, რომელიც მე-5 საუკუნეში არის აშენებული. საკმაოდ დიდი ისტორიული და საინტერესო ისტორია სინახავს ეს ტერიტორია, ქვემოთ ასევე ნეკრესის ქვემოთ არის ამჟამად უკვე იუნესკო აპირებს, რომ თავის ბალანსზე აიყვანოს, ასე ვთქვათ. აქ არის ძველი ქართული ანბანით დახატული საძირკველი, სადაც როგორც არქეოლოგიური გათხრები ადასტურებს, აქ იყო შენობა ნაგებობა და ცხოვრობდა ხალხი. მონასტერი სამონასტრო კომპლექსი აშენდა მე-14, მე-4, მე-6 საუკუნეში. შემდგომ რეაბილიტაცია გაუკეთდა მე-9 საუკუნეში და იმის შემდგომ ბოლო პერიოდში, 2 საუკუნის წინ გაგებდა რეაბილიტაცია და
გაკეთდა ამოვიდნენ ბერები, სამონასტრო კომპლექსი, კედლები და ასე შემდეგ. ეს ეკლესია არის დღეს მოქმედი ეკლესია, სადაც აღევლინება წიგნოლოცვა. ამ ეკლესიას აქვს ძალიან საინტერესო და ქვეყნისთვის საკმაოდ სერიოზული ისტორიული დატვირთვა, ვინაიდან ომების და შემოსევების დროს აქ თავს აფარებდნენ ხოლმე ქართველი ხალხი. სამშობლო მთებო, თქვენი შვილი განებებთ თავსა, მაგრამ თქვენ ხსოვნას ვერ მივცემ მე დავიწყებას. თქვენ ჩემთან ივლით განუყრელად, ვით ჩემი გული. როგორც ვიცი, ყვარელში არის ძალიან ლამაზი ადგილი და ძალიან საინტერესო მუზეუმი ილია ჭავჭავაძის და ახლა მივიყევი ამას შესახებ რამე. ახლა ვიმყოფებით ილია ჭავჭავაძის მუზეუმში, როგორც აღნიშნეთ. ილია ჭავჭავაძე ყოველთვის ცნობილი, საფეხბურთო ერის მამა, დაიბადა აი ამ პოზიში, ყვარელში, რა თქმა უნდა. აი აქ გახლავთ ის კოშკი, რომელშიც დაიბადა ილია ჭავჭავაძე. ეს გახლავთ კოშკი, სადაც ილია გაჩნდა. ეს გახლავთ ტახტი, რომელზეც დაიბადა ილიას დედამ. ერთ-ერთი ისტორიულია, ვინაიდან აქ მოუწიათ იმიტომ გადაყვანა, რომ ზუსტად როდესაც ჩნდებოდა ილია, მაგ დროს შემოვიდა ლეგი და ინფრასტრუქტურის რაც მოუჩნდა. ახლა ვიმყოფებით იმ მოგზაურებულ სახლში, რაც იმ დროინდელი თავადაზნაურებისთვის, ქართული თავადაზნაურებისთვის იყო განკუთვნილი, ასე ვთქვათ, თავისთვის. აქ გახლავთ ეს სახლი, სადაც ილიამ გაატარა სიკვდილი. გაიზარდა და ზრდიდნენ აღზრდელი. აქ გახლავთ ილიას საყვარელი ნივთები, ოჯახის რელიკვიები, ეს გახლავთ ერთ-ერთი რელიკვია არის ზარბაზანი, რომელშიც ინახავდნენ ხოლმე თამბაქოს და შემდგომ სტუმრების არსებობის შემთხვევაში ყველა თავისთვის მზადებდა ხოლმე თამბაქოს და ნივთები. როგორც ვიცი, ილია ჭავჭავაძე იყო ძალიან აზართული ადამიანი. ამ შესახებ ლაპარაკობენ ძალიან ბევრი ნივთები და მართალი ბრძანდებით აგერ აქ არის ჩვენები ბაქოს სათამაშო მაგიდა, სადაც საკმაოდ სტუმრებთან და მეგობრებთან ერთად დროს ატარებდა ხოლმე. ასევე გახლავთ ნათლად ჩანს აქვე, რომ უყვარდა ძალიან ჭადრაკის და ნარდის თამაში. აქვე არის საკმაოდ საინტერესო და ესეთი ძველი ირანული ნარდის მაგიდა. აქვე გახლავთ ილიას დედის ნივთები, ქალბატონების სამუშაო ნივთები, ეს არის მაგიდა, სადაც ინახავდნენ ფერუმალებს, კალავს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქვე არის უთო, რომელიც გახდათ ილიას აღზრდის და კანადა თარო, სადაც დევს ეს უთო, და ამომწვარია აი ამ უთოთი. რაც ყველას გირჩევთ აუცილებლად ჩამოხვიდეთ აქ და დათვალიეროთ ეს ყველაფერი თავში თვალებით. ვინაიდან ილია ჭავჭავაძე კიდევ მეორე იყო ერის მამა, ჩვენმა სასულიერო პირებმა ილია მეორის ხელდასმით ჟირაცხის წმინდანად და ეს ადამიანი მე ვფიქრობ მთელი ქვეყნისთვის, ყვარლისთვის არის სავიზიტო ბარათი, თუ როგორი უნდა იყოს ადამიანი, ქართველი პატრიოტი და თავის ქვეყნის მოყვარული. ეს გახლავთ ილია ჭავჭავაძის წინაპრების იარაღები. მრავალი ნივთები, რომელიც ყველაფერი ჩვენ შევიძლია.
როგორც აღნიშნეთ, არის ილია ჭავჭავაძის საგვარეულო მარანი, აქ არის განთავსებული 38 უძველესი ქვეული საუკუნეები გამოვიდა, რომელიც ამჟამადაც არის ქვეული. ეს შეიძლება შეიძლება რომ ჩავდეს და ანუ მოქმედია. აქეთ გახლავთ ნივთები, მაგნისთვის საჭირო ნივთები. აქეთ არის საწნახელები, ერთი არის ცოტა მომცრო, ცოტა მოხდილი და არის კოდრები, რითაც საწნახელში უძენს და ძურა. აქ გახლავთ ზედაშეები, ორი ზედაში არის, რომელიც ღვთის სამინდებლად შეგვიძლია მინო, რომელიც ბოლო პერიოდში ჩვენ მოწმინდესმა პატრიარქმა აკურთხა ზედაშეთ ოჯახის საგვარეულოს ასე ვთქვათ ისტორიული მოცემების საფუძველზე. მეორე ზედაში გახლავთ ილია მართლის სახელზე ნაყოფები, ერთი ღვთის